უკრაინას იყო ხა აქცენტი გაკეთებული. უკრაინ ოკუპაციასა და ანექსიას შორის ძალიან დიდი განსხვავება და ჩვენ ვიცით რომ ყირიმის ანექსია მოხდა და ხა დონბასი და ლუგანსკი ოკუპირებულია ფაქტობრივად და მიუხედავად ამისა უკრაინას რუსეთში საერთო არ დაუხურია და არა მარტო საერთაშორისო ფორმატით ელაპარაკება რუსეთს, ელაპარაკება ერთიერთზეც დახურულ ფორმატებშიც. მიუხედავად იმისა რომ გაცილებით უარეს მდგომარეობაშია უკრაინა ჩვენთან. მე ვფიქრობ რომ თუკი ქვეყანას გაერთიანებას რაღაცა წაადგება, ყველა ღონე უნდა ვიხმაროთ. მე ვერ გავიგე ხა მოსკოვში რომ წავიდეს საქართველოს პრემიერი რა, ცოცხალი არ გამოუშვებენ იქიდან. თუ არ იქნება პროდუქტიული კიდე ცდაბედის მონახევრეაო. გავიხსენოთ ჩვენი წარსული კიდე ერთხელ ვიმეორებ, იმპერიები როგორიც იყო, ისეთივე სახელჩებათ მათ და ჩვენ ყველა თითეული მეფე რომელიც კარგავდა ტერიტორიას დროებით, ყოველთვის მივდიოდით მოლაპარაკებაზე და დღესაც მე ვფიქრობ, რომ უნდა იყოს აქტიურად ეს მოლაპარაკებები ჩართული. სხვა გზა ჩვენ არ აქვს. იმიტომ რომ ომით რო იყოს საშუალება დაბრუნების, კი ბატონო, შევიდოდით მაგა ზოგიერთ იძახთა ცხინვალში გაგუშიო, რო იყოს იმის საშუალება, რომ იქ რუსი ჯარი არ იყოს, ჩვენ ამ პრობლემას გადავჭრით ძალიან მალე. იქ რო არ იყოს რუსი ჯარი, აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონსაც ძალიან მალე დავბრუნებით.